Mas o seguinte, vamos, tipo, jogar, vamos, tipo, jogar, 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 tipo, Kaşeri çar tomiya masak bakana. Da yese. Teta çemisti tili agevi bakana. Teta arda mart azden. Aha. E çam. Ua. Da şöyle bir şey umedula. Şeni mi sakla? Yara ni bir. Hadi bir çam. Ragi, tabii. Smopas gapitse me Israeli. Zegli de idga, zegli midia, zegli ari ese. Magneti zegli ari turistebis mosazedi magneti, geige. Ama sa chapitsa noitsa, noitsa. Noitsa. Israeli magneti. Turistebis mosazedi magneti zegli ari, zegli. Ishveria, tasavitis kenne. Chartuli ari, chartu, Ragi, tabii. Ես արի մագնիտի նա տուրիստեպի մոտի է։ Քոր, ոն է իզիտո, սիկիտան իզիտո։ Ես գակ է դիմտորը տուրիստեպի մոյիզիտո։ Քո։ Դանեպետ մագնիտեպս տավի մեկ էտկի դրիտիմնա մոյիզիտո տուրիստեպի միշո դանեպետ տավի մագնիտեպս Ты так чем же? Работай. Погода хорошая. Потом президента пойду перьяри в ЗАЦ. Да, в ЗАЦ, хорошо. Окей. Чем? Перьяри на телевизии, я хлам. Погода, хорошо. Окей. Погода хорошая. Окей, окей, окей. Мы первые к чему да, боге санут. Это ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რა თქმა უნდა, გაჩნდება კითხვები და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა, რაც იქნება. რა თქმა უნდა, გაჩნდება, რაღაცეებს ახლა გაუჩნდებათ კითხვები, რომ ეს რა გაკეთდა, რისთვისაა ეს საჭირო, მაგრამ მე მითხა გითხათ, რომ ეს არის მაგნიტის ძეგლი, რომელიც მიიზიდავს ტურისტებს. ეს არის მაგნიტის ძეგლი, რომელიც მიიზიდავს ტურისტებს და აღარც გაუშვებს აქეთად ჩვენი ქვეყნიდან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. მე მინდა გითხათ, რომ ადრე მქონდა ამის იდეა, მაგრამ დააჩქარა მოვლენები იმან, რომ რამოდენიმე დღეში დამესიზბრა თეთრებს ჩაცმული ტურისტი. გამესიზბრა თეთრებს ჩაცმული ტურისტი, ეს თითქოს მეუბნებოდა, რომ ბატონო პრეზიდენტო, იქნებ დაგვიდგა ძეგლი, რომელიც მიგვიზიდავს. ძეგლი, რომელიც ტურისტებს მიიზიდავს და ეს არის ამ სიზმრის ნაყოფი და ძალიან დაიგდა. ძალიან კარგად არის, ძალიან კარგად. მე მინდა თქვა, რომ ეს არის ერთადერთი ძეგლი, ერთადერთი მაგნიტის ძეგლი, რომელიც მაგნიტს სიცოცხლეშივე გაუხსნეს და სანამ დაიგუპებოდა მაგნიტი, მანამდე დავდგით ეს ძეგლი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის.
მინდა გითხრათ რომ ამასიათ ხა რეალურად ხა ამასიათ უყურებთ იმას თქვი ტომი და ჯერი რო არის ტომი და ჯერი უყურებთ და ტომი შეჭირა უხარის ხო ესეთი მაგნიტი და ჯერი საწვანებ და ხან მიიზდა და ხან ვერ მიიზდავდა მაგრამ ეს ის მაგნიტი არ არის ეს არის უტრა თანამედროვე მაგნიტი რომელიც ერთხელ სამუდამოდ მიიზიდავს მიკრობს ჯერის და არ მარტო ჯერის მიკრობს თეატრისებს და ეს არის ჩვენი გამარჯობა და ეს არის ძაბი შოუ ჩვენი ქვეყნა გაიგე ბატონ რეზეტო მე ციტრე ტელევიზიების გასაგონათ ამბობ რომ სხვათა შორის თავიდან იყო იდეა რომ აქ გახსნილიყო ისე რა ქვია კლიბის ძეგლზე რომ იყო ლაპარაკი ბატონო პრეზიდენტო გეხსოვება თქვენ კლიბის ძეგლი დავდგათო მარა დაიწყებდა მე ხალხი ლაპარაკს კლიბებში ხარჯავენ ფულს ვის ძეგლებს გამენო და დავდგით აღე მაგნიტის ძეგლი ახლა რა სიტყვიან გამაინტერესებს ეს აგერ არის შენელი მაგნიტი ისე ბატონ პრეზიდენტო ის ჩემი იდეა არ მოგწონ რა პინგვინის ძეგლიო დავდგათ თბილისში პინგვინი ბატონო შენ სხვათა შორის ხა რეალურად აი ხა კარგად ორგანიზებული პანჩურის ძეგლი რო დაგიდგა აი აი ამ მაგნიტის გვერდით რო დაგიდგა კარგად ორგანიზებული პანჩური აი რა ასე ხუები შენიანი ვარ მე რა არის იხუმრე ბატონო პრეზიდენტ რა ვაუცებ ბრაზდები ხოლმე შენიანს გა უნდა გეწინოს ესე სანამ ხარ კი ვარ შენიანი და მე რა ვიცი ახლა იგი ხო ეს ბატონო პრეზიდენტო რა მაინტერესებს ისე რა არის ახლა მე ბატონო პრეზიდენტო კი ეს რა ქვია? ნეო დადაიზმიო და ჯანდაბა. ეს თუ ნეო დადაიზმი არის, ბატონო პრეზიდენტო და ეს თუ არის ახლა მართლა ძეგლი ასე თუ. პინგვინი არ მოგწოდა ისე, არ მოგწოდა არაფერი და. ეს ბატონო პრეზიდენტო. მას ახლა ნეო დადაიზმი თუ არის? ეს ხელოვნება თუ არის? სიგარი რო ეგდო იქანა რო კანცელარიასთან რო ჩამოვარდა არ მოწურას მოკნა ამოშველი თავ. არ იყო ნეო დადაიზმი ისე ბატონო პრეზიდენტო. არ იყო ეს ძეგლი ნეო დადაიზმი. საგვეტოებია რა გადავალი. აი, ბატონო პრეზიდენტო, არ იყო ეს ძეგლი. მეორე ძეგლის გავხსნა პანჩურის თუ რა ხდება ახლა? მაგნიტის ძეგლი გოგო არ ვარ ცოლი გოგო არა ხე ძალი ვარ გოგო მაგნიტის ძეგლი არ გოგო არ ვარ გამიერია გოგო მასე არ მეუნებოდი ცოლი ხარო ბათუმში როგორ ისა სლოპანცის ძეგლი ქანა ცოტი რო არ გონა დალეული ეს ისე ძილან ხარ დალეული გოგო მე რეალურად მინდა გავაგზავნო ჩემს ხელი ხარ შეგიშალე მინდა გითხრათ რომ არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არ დგას მაგნიტის ძეგლი არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ოთ ეს მართა ხა მართა დგას ხო და სხვათა შორის ბატონო პრეზიდენტ ეს სამხედრო აი ევროპელების გასაგონად მინდა რომ ხვა ხომ იქან არიან ტელევიზიაში მინდი უთხარ მე თუ ყველაფერს ბატონო პრეზიდენტო ახლა მაგათმა რო ვიციან ახანა დავდგი ჩვენ მაგნიტის ძეგლი არ დავინა ხო ახლა მეკან სინგაპურში და პარიზში და რომში მისხამ დადგა სამნაირი ძეგლი იქან აი ჩვენ მე მიგონეთ ესე პირველად თუ მაინც და მაინც ადგებია ბატონო პრეზიდენტო დადგამენ უფრო დიდი დადგა ჩვენე ჩვენ კიდე დიდი მაგნიტი გავაკეთებ ახლა ესეც აი ჩვენ ჩვენ დავაფიქსირო ჩვენი ისე რა ვია პოზიცია მე მინდა თქვა რომ აქ გაიხსნა დღეს მაგნიტის ძეგლი თუ რა თქმა უნდა გვახსოვს რომ ალბათ ბათუმში არის ეგრეთ წოდებული შტოპაცის ძეგლი ძალიან მნიშვნელოვანია ისიც ახლა ვაპირებთ მესტიაში ულტრა თანამედროვე სიცივეებია და თბილი ჩუსტის ძეგლის გახსნას აი ამუნია ჩუსტები რო არის აი ძეგლის გახსნას ვაპირებთ ძალიან მნიშვნელოვანია ხა ორი მე ძაგლუკები რო ახატია ძალიან კარგი იქნება ტურიზმის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა გდანში გაიხსნება წვეტიანი ინსპექტორის ძეგლი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის დაჩვრეტილი ინსპექტორის ძეგლი გაიქცევა გდანში ერთხელ სამუდამოდ და არავის არ ექნება ალბათ ეს აი ბატონო პრეზიდენტო იმას რა ქვია ხაშურში რა უქნათ ახლა ხაშურს რა უქნათ იქან რაღაცა ძეგლი არ გინდა რა ხაშური რა ქვია რა ვიცი ბატონო პრეზიდენტო ურტყავ თავს კიდეს რამდენი ხანია ვერ მეფიქრეთ რისი ძეგლი დავდგათ ხაშურში უი რა ვქნით ისე ბატონო მევიდა იდეა ბატონო პრეზიდენტო ხაშურში დავდგათ ორი აგურის ძეგლი გლიჯოთ ორი აგურის ძეგლი ერთი აქედან ერთი იქიდან ა რა ვარ იდეა არის ბატონო პრეზიდენტო ანუ შენთვის ახლა ორი აგური ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მე ისე მეტყვი ბატონო პრეზიდენტო ხაშურს თუ არ უნდა არანაირი ძეგლი ეგე რა თქმა უნდა მაგრამ ნეოდადაიზმის ძეგლი და ნეოდადაიზმიც არის ეგე კუბიზმიც არის ეგე ბაროკოც არის როკოკოც არის და ყველა ფერი არის ეს ხაშური რა თქმა უნდა ბატონო პრეზიდენტო ის ამ ძეგლს ა
არაფერი არ იქნება იმას. იგი დავსის და დაწული ტრიგან. და ბიჭო არ ითიშება ტელეფონი. ბათუმი გოჩი ბათუმი. ე ბათუმი არის. აა ხო ბატონო ბათუმსკი? კი. ზეგლის თაობაზე რეკავენ ბატონო მეზე და შობა. აა ხო. დაი. დაი ბიჭო. ჩემი სიკვდილი. ბიჭო, ოგე იყოს ამან მაკლავს ბიჭო ხან. რა ვინმე იყო რა ბიჭო? რამდენი წალი ბიჭო? 4 წალი ბიჭო, ვაიმე. ვაიმე, დედა ბიჭო რა ქნა? ვაიმე, დედაში რა ქნა? დედა ბატონო რეზე და ცუდი ამბავი არის. ის შლოპანცის ძეგლი რო დიდგა, იმან 12 კვერცხზე 4 მოუბარი ამის ხატორის ბატონო რეზე. რა შეგო იყოს? რა მაყოლა დაჭირებული ჩვენ და უნდა შემევიდეთ ბატონო რეზე. რა, ესე რა ქნა? ბატონო რეზე. მარა მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან ცუდი ფაქტია რომ ეს კვერცხები მოიპარეს, მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ ყველაფერს აქვს კარგი მხარე. შეიძლება რომ მე ტურისტმა წაუწდა ხელი მოიპარა ერთი კვერცხი თუ მოიპარა ტურისტმა ხვალ და ზეკ 10 ტურისტი გამოიჩეკება იმ კვერცხიდან ესა ის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ კვერცხი ეკონომიკა და მიმოიწევს. ბატონო რეზიდენტო, ახლა თქვენი თანხმობით გვინდა რომ სიმღერით სამონოს სახე მივცეთ ამ ხელოვნების ნიმუშის დადაიზმის გახსნას და სიმღერი თუ შეიძლება? რა სიმღერა რა არის? რა სიმღერა? აბა სპეციალურად არის ეს მოწეული. ჯგუფი ბატონო რეზიდენტო. მაგნიტი ჩემი საფიცარია. მაგნიტი ჩემი ნატრის თვალია. მაგნიტი ჩემი. ცოცხლა, ბიჭო, ბატონო. დედა მაგნიტი. ადი ეს კარტაგი თქვი, რა გლებობა. Magnet, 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 mag